გამარჯობა მეგობრებო, მე ვარ ნიკა გეიმერ და ეს არის ჩემი მორიგი ვიდეო, ისევ ვიღებთ Celebrations და მოკლედ რებერცი არ გამიგეთებია, ბოდიშით. არაფერი არ გამოსულა სიმართლე რომ გითხრათ, თუ ასები სამი ჟირაფა სელესტრე გამოვიდა, ორი უდინდინდინუნი და სამი ტრალალერო ტრალალო, თუ ორი ტრალალერო ტრალალო. კოკოფანტო ვაფშე არ გამოსულა, აი AFK რო ვიყავი რო გითხრათ. ამას არ ვიღებ. ვერც ვიღებდი. ამანაც 5 მილიარდი იშოვა, 4 მილიარდი 200. 2 მილიარდი 300, 11 მილიარდი 600, 400 მილიონი, 21 მილიარდი 500 მილიონი. და თუ 10 რებერცი მქონდეს, ან რაღაცა ძალიან ბევრს ვიშოვდი. 6 მილიარდი ორკალერო. 6 მილიარდი 660. 11 მილიარდი. ამან 3 მილიარდი 600 მილიონი. და აქ ვიდეო გამიწეთ არხი და გავწევთ ზღარის ღლაკი. თავარი არ დაგავიწყდეთ ეს. წინა ვიდეო ავიდა 5 ლაიქს და ახლა ვიღებ. ხო და მოკლედ მეგობრებო, ვათამაშებ. ნა, სემინ სპაიდერენის როგორც იცით, ნუ ჯერ არ ვათამაშებ. 100 გამომწერს გავათამაშებ მაგ სემინ სპაიდერენის. ან და მოდი იყოს 70 გამომწერზე გავათამაშებ სემინი სპაიდერინის და ავიდეთ აუცილებლად 70 გამომწერზე და 100 გამომწერზე უკვე სხვა გათამაშება სხვა გათამაშება იქნება. შეიძლება კარგორკორის ან ლასტრალეტასი, ან კიდე რობუქსები გავათამაშო, ან კიდე გროვერ გარდენის ფული, ან რავი რა. კაროჩე რა. და ერთი აზრი მაქვს. თუ გადავწყვეტ 100 გამომწერზე გათამაშებას იმისა ქვია გროვერ გარდენის ფულის კონკრეტულად 4 კვინტილიონი, რაც ვიზამ, ანუ ვისაც არ ენდომება გროვერ გარდენის ფული და აქედან რაღაცა ენდომება, ავირჩევ რაღაცას, რაც მექნება და დამიწერეთ შორტის ერთ-ერთ ვიდეოში, ნუ ჯერ არ ვიცი რომელი შორტის ვიდეოში, თქვენი იუზერნეიმი და რომელი გინდათ. სტილე ბრეინნოტი გინდათ თუ გროვერ გარდენის ფული და მერე სპინში დავატრიალებ, ვინც დარჩება საბოლოოდ, ის მოიგებს რასაც უნდა, თუნდაც სტილე ბრეინნოტს, თუნდაც გროვერ გარდენს. ან კიდე უბრალოდ იუზერნეიმებს დამიწერთ. ჩავწერ და ვინც დარჩება მერე მეტყვის სტილე ბრეინნოტის უნდა თუ გროვერ გარდენის. და შე ესე მარტივად გავათამაშებ. 70 გამომწერზე კიდე გავათამაშებ აი ამ სემინი სპაიდერმენს. 14 გამომწერი გვაკლია 70 გამომწერამდე, ეხლა ვართ 56, ძალიან დიდი მადლობა რომ ჩემ არხს იწერთ და ვნახე YouTube სტუდიაში რომ ჩემი გამომწერების 80, კი არა, ჩემი მაყურებლების 90%-ს არ აქვს არხი გამოწერილი. ხო. ანუ 56 გამომწერი თუ არის 10%. რამდენი გამომწერი მეყოლება წარმოიდგინეთ, გთხოვთ, დააჭირეთ, გთხოვთ, გაწითლებულ ღილაკს. დააჭირეთ რა. ორი წამის საქმეა. და დაალაიქეთ ვიდეო, ეს ვიდეო 5 ლაიქზე თუ აბა დღეს ღამამდე დავდებ შემდეგ ვიდეოს. ღამის კონკრეტულად 9-მდე. 9-მდე ხო, 9-მდე. მერე უკვე ვიდეოები აღარ ვარდება. შეიძლება მაინც რა ვიდეოს ვერ დავდებ, იმიტომ რომ ღამით რო დადებ არ ვარდება ხოლმე ვიდეოები. და არ ვიცი. როცა მოვიწვიო ჩემი მეგობარი, იქნება და შემოვიდეს. გავიდა თამაშიდან, იკაკლი. და ყველამ გამომიძებნოთ მეგობრობა და აუცილებლად დაგიმადებთ. ხო და ასეთი ამბები. და დამწერეთ კომენტარებში კიდე რა გადავიღო. არ ვიცი რა გავაკეთო, უბრალოდ ვიგებთ და დავალოდოთ და რავი რა რამეზე ვილაპარაკებ, მოკლედ არ ვიცი რაზე რა. უბრალოდ ვიხტუნავთ ასე. ფიქრობ გადავიღო Grow a Garden-ი, არ ვიცი. ან 99 Nights in the Forest და გაჩვენებთ როგორ გავაკეთოთ AFK ბაზა ისე რომ ანუ ისე რომ რაც არ უნდა ჩაქვრეს ცეცხლი მაინც რომ გადარჩეთ ძალიან ჩვეულებრივად რა. მაგის გადაღება. კიდე ერთი თამაში ძალიან ძველი, ძალიან არა. 2019 წელს გამოსული Banana Eats. ბევრს ეცოდება ეს თამაში, აი ძალიან მაგარი თამაში იყო ადრე. და ანუ რავი რა. და რამის მოცემა თუ გინდათ დამიწერეთ კომენტარებში, ოღონდ რა ქნა ხალხო? ანუ ერთ კომენტარს რო დაწერთ და მერე მეორეს დაწერა რო გინდათ, პირდაპირ არ დაწერეთ, თორემ მერე ვარ ხოლმე რა და პირდაპირ მაგის დაბლა, მაგის ქვეშ დაწერეთ ხოლმე რა. მაგის ქვეშ მიუწერეთ და всё. აგურ 100 მილიონი, 100 მილიონი, 500 მილიონი, 18 მილიონი. ამას უკვე 1,700,000,000 მილიონი აქვს. საღო 900 მილიონი, 300 მილიონი თითქმის. ხო, ასე ხვალ არის ადამიანები 11 საათი და ხვალისთვის რებირთები უნდა გავაკეთო, რომ ადგილები მქონდეს, თორე ესე იმენა ვერ გავძლებ. ესე ადგილების გარეშე. აბა ინდექს და ვინც ახლები ხართ, გამოიწერეთ ახი, დავაკეთეთ ვიდეო და გააქტივეთ საშუალება კი რადგან არ გამოტოვოთ მორიგი ვიდეოები. ასევე ადრე გადავიღე ვლოგი სხვა აკაუნტისთვის, ძალიან ადრე 1 წლის წინ, ან წელიწადნახევრის წინ და ვაედიტებ და მაგას. იმიტომ რომ მე არ ვაედიტებ, ჩემი ბიძაშვილი აედიტებს და ჩემ ბიძაშვილს ტრალალერო ტრალალა. კაროჩე, ანუ წინის წინა ვიდეოში, თუ წინის წინა ვიდეოში გამოვიდა ეს რა ქვია, ჟირაფა სელესტრი. წინა ვიდეოში უდინდინდინ, რომელიც ახლა გავყიდე და ახლა ტრალალერო ტრალალა. უჰუ! ძალიან მაგარია. გამონახოთ თუ მაგ ინდექსში აკი. ბრა. კაია ტრალალერო, გქონდეს. უდინდინდინს ვიშოვ. მაგარი იმენა ვიდეოში ვარ, ვიდეოში გამოდის რაღაცები და ისე არ გამოდის არაფერი. ერთი ლავაკაც გამოვიდეს ბანე. ან შიმპანზინი სპაიდერინი, ან ლოს კომბინაციონი. ან გარამაი მადუნდუნდი, ან დრაგონ კანელონი ვაფშე. კარგო. არაფერი. გამოდის ჯერ. ხო და ვაედიტებ რა, ანუ აედიტება და ჩემ ბიძაშვილი და გაჭედი ტელეფონი, რა ხდება? ხალხო ტელეფონმა გაჭედა. აა, всё. ხო და აედიტებდა რა და ანუ დიდი ხანი ვერ აედიტებდა დღეში. ანუ გადატვირთული გრაფიკად რაღაც გრაფიკი და რაღაცები ქონდა და აედიტი. შეიძლება ეხა უკვე აღარ აედიტებს და დაავიწყდა რაღაცა და თუ მზად იყო აუცილებლად დავდებ მეგობრებო. და face reveal-იც იქნება. შუა ზუგდიდში ქალაქში ვეძებთ გარეულ მარწყους. კი ვიპოვეთ და აი ვიპოვეთ და მაგით დავიწყეთ გადაღება და დავაწერთ დებილობა ვიდეო. ვეძებთ გარეულ მარწყუს შუა ზუგდიდში. ოხ, ძალიან სასაცილო იქნება. თან იქ ისინი რაღაც ფოტოები მაქვს ისინი და კაროჩე მაგარი იქნება რა. აი საღოლი მენა ამ თამაშს. რამდენჯერაც ვიდეოს გადაღება დავიწყე, მაგარი რაღაცები გამოიტანა. ერთი წინის წინაში ის რა ქვია ჟირაფა სელესტრე, წინაზე ის რა ქვია დინდინდინ, ეხა ტრალალერო ტრალალე, მე გადავება ეს თამაში. ე პროსტა ასე რომ თამაშობ არაფერი არ გამოდის. თუ გამოდის ის გამოდის, რა ქვია ლერულულულულული. ხო და მოკლედ ეს იყო ჩვენი მორიგი ვიდეო. დაალაქეთ ვიდეო, გამეჭერთ არხი და არ დაგავიწყდეთ ზარის გააქტიურება, რადგან არ გამოტოვოთ მორიგი ვიდეოები. ეს ვიდეო ვაყვანოთ 5 ლაიქზე, ავიდეთ 70 გამოცდას და გავათამაშებთ სემინ სპაიდერენი 2 მილიონი წამში. აბა ჰე და აბა ჰო. შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. Peace.